Now I'm sitting in a dark room all alone and wants your help and I can't, I'm done. First, let me tell you a little about my crazy life. I'm a fucking workaholic, not good punch. ეგუნა ანჩაველის ქართველი რეპერია, რომელიც კლიპებითა და ახალი სიმღერებით მსმენელს ხშირად ანებივრებს. თავად შემსრულებელი აღნიშნავს, რომ ბევრი სირთულის მიუხედავად ბავშვობის ოცნების ასრულება მაინც შეძლო და სიმღერები ჩაწერა. მსმენელს კი მოუწოდებს, რომ გამოვიდნენ კომფორტის ზონიდან, არასდროს დანებდნენ, არ შეშინდეთ სიახლეებს და დაიმახსოვრონ, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. მის სიტყვებს ადასტურებს მისი ახალი კლიპი ბომ ბომ. ეგუნას რიგით მეოთხე კლიპის ტრეკი პირველი სტუდიური ჩანაწერია. როგორც ჩვენთან საუბარში აღნიშნა, დაბადების დღეს ზე მეგობარმა საჩუქარი გაუკეთა და სიმღერის ჩაწერისათვის საჭირო ხარჯები აუნესხაურა. შესაბამისად რეპერი მთლიანად დაიხარჯა და სამწუთიან ქრონომეტრაჟში სათქმელი მაქსიმალურად ჩაატია. მე სიმღერა დავწერე პირველ რიგში ჩემი თავისთვის, იმიტომ რომ ტექსტი არის ძირთადად მოტივაციაზე და მინდოდა ვისაც ვინც მოისმენდა ამ სიმღერას, ყოფილიყო მოტივირებული. მე პირადად და ჩემი ჯგუფიც სულ იმაზე ვმუშაობთ, რომ ყოველი შემდეგი ნაბიჯი იყოს წინაზე უკეთესი და ჩემი აზრით ესეც ალბათ ასეთი ნაბიჯია, წინ გადამული ნაბიჯია და ვფიქრობ, რომ განსხვავებული კუთხით წავედით და უფრო მეტი გავაკეთეთ ვიდრე წინაზე. ალბათ უფრო მეტად დაგვიფასდება, ნახოთ. სახელწოდება ეკუნას პროდიუსერმა ილია ხლონტმა მოიფიქრა. კლიპისა და ტრეკის თემატიკა ერთი შეხედვით კონტრასტულია. გადაღებები საკმაოდ რთული აღმოჩნდა. ძალიან რთულ პირობებში მოგვიწია გადაღება, უცბად ძლიერ გათოვდა. გუდაურში ფაქტობრივად პირველი დღე დავკარგეთ ასვლაში. დილით 7 საათზე გამოვედით და საღამოს 9 საათზე ავიდეთ. შესაბამისად საკმაოდ რთული იყო შემდეგაც, როცა ერთი დღე ქონდა დაკარგული და საკმაოდ რთულად წარიმართა შემდეგ ეს ამ პირობების გამო. კლიპში ერთ-ერთი მთავარი როლს ეკუნას შინაური ცხოველი წრუწუ ასრულებს. როგორც აღმოჩნდა, გადაღებების დროს სამუშაო ჯგუფი კურიოზულ სიტუაციაშიც აღმოჩნდა. წრუწუ, ანუ მთავარი პერსონაჟი ამ კლიპის, ვერა ამოდიოდა პიცის ყუთიდან, რომელიც იდეაში ნახავთ, პირველად იდეაში იყო და უნდა რაღაცა გვექნა და ბოლოს მაინც არ ამოვიდა და კადრი დავატრიალეთ პირიქით, ესე პატარა საიდუმლოსაც გავამხელ, იმიტომ რომ სხვა გზა არ იყო, წრუწუ უნდა ამოსულიყო პიცის ყუთიდან. ძალიან გვაწვალა რა, აი არის მის ადამიანის ენა სამწუხაროდ ეგ მინუსი აქვს და რაღაც ყველაფერი აინტერესებს, მაგრამ რაც თავარი და საინტერესო იყო ის არ აინტერესებს და პიცა ვერ ვაჭამეთ მოკლედ. ეკუნას მსმენელთა შორის ახალგაზრდები ჭარბობენ. მსმენელმა ახალი ნამუშევარი დადებითად შეაფასა. ძალიან დიდი ხანია რას ვსმენ, ძალიან მომწონს ყველა ეკუნას ნამღერდას ყველა კლიპი, მაგრამ ეს კლიპი განსაკუთრებით რომ მგონი ფავორიტი გახდა. შეგახსენებთ რომ ეკუნას ტრეკი What's Gonna Crazy 2016 წლის დეკემბერში გამოქვეყნდა და დღესდღეობით YouTube-ზე მილიონზე მეტი ნახვა აქვს. ამას მოყვა სიმღერა What You Want და Got to Run, რომლებიც არანაკლები პოპულარობით სარგებლობს.